დღეს აქ ჩვენ ვართ შეკრებილი იმ ვითარების გამო, რომ ხელფასები მედპერსონალის კლებულობს, ბატონო ჩემო, ავადმყოფის გადასახადი იზრდება და ამ სახელმწიფო პროგრამა, ესე იგი, ავადმყოფის შიდუგჭირის ფარგლებში უნდა იყოს გაუმჯობესებული, ამ ფონზე ჩვენ ვხედავთ, რომ მდგომარეობა უარესდება. როგორც ექიმის, როგორც მედპერსონალის, ასევე ყველა თანამშრომლის ეკონომიური მდგომარეობა ცუდია, ესე იგი სიდუგჭირის ფონზე გადასახადი ავადმყოფის ძალიან იზრდება და ეს მიგვიყვანა ამან იმამდე, რომ ჩვენ იძულებული ვართ, რომ ხმა მივაწვდინოთ მოსახლეობას, მთავრობას, რომ გაუმჯობესდეს მდგომარეობა.